მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 7 თებერვალია და საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველსა და იმერეთის ეპისკოპოს წმინდა გაბრიელ ქიქოძეს მოიხსენიებს ჩვენ დღეს მოხსენებულ წმინდათა შემწეობასა და მფარველობას გისურვებთ. ახლა კი რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, ვფიქრობ ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი იქნება. გადაცემის პირველ ნაწილში შემოგვიერთდება ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბაჭიკაიძე. ჩვენი საუბრის თემა კი იქნება ეკლესია და ბავშვები. 1 მარტიდან კი ეტიკეტებზე სურსათის შესახებ არსებული ინფორმაციის მიწოდების ფორმა იცვლება. უფრო რთულად თემაზე ისაუბრებს ბატონი კახა სოხაძე, სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის უვნებლობის დეპარტამენტის უფროსი. 8-9 თებერვალს კი დაგეგმილია სოციალური საწარმოების გამოფენა, სადაც მხოლოდ ქართული პროდუქცია იქნება წარმოდგენილი. ღონისძიების დეტალებზე ისაუბრებენ გოგა ციცქიშვილი, საქართველოს მეწარმეთა კავშირის დამფუძნებელი და გამოფენის მონაწილე ლანა ღვინჯილია. და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდებიან სალომე ჭანტურიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია მომავლის სოფლის წარმომადგენელი და თბილისის მერიის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის უფროსის მოადგილე ბატონი ზაზა ცინაძე. ჩვენი საუბრის თემა იქნება მოკლედ არასამთავრობო ორგანიზაცია მომავალი სოფელი ახორციელებს პროექტს სახელწოდებით ვკითხულობთ და ვუსმენთ თანამედროვეს, უფრო ცლად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ასეთი იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემის ანონსი. რამდენიმე წუთში მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით, არ და კარგად ერთად დაგველოდეთ. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს, ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწურები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. ყოველ კვირას
20 საათსა და 30 წუთზე. სტუმარი ირჩევს, შაქრით თუ უშაქროთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოძე საბაჭიკაიძე, დილამშვიდობის ამამა. მოუთმენლად ველოდები ამ თემაზე საუბრის დაწყებას, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან საინტერესოა ხოლმე სასულიერო პირთან საუბარი და მათი მოსაზრების მოსმენა, მაგრამ ორმაგად უფრო საინტერესოა, როცა თემა ახლოს დგას შენთან. მამა საბა, ბავშვები მუდმივად ცვავენ შეკითხვებს და ეს შეკითხვები არის ხოლმე დაუსრულებელი. მათ ყველგან ყველაფერი აინტერესებთ, მაგრამ ზოგჯერ ისეთ შეკითხვებს ცვავენ, პასუხი ჩვენ არ გვაქვს. საკუთარი მაგალითით რო ავიღოთ, ჩემმა შვილმა მაგალითად მკითხა ერთ დღესაც, როცა მეგონა რომ მას გარკვეული წარმოდგენა ამ სამყაროზე ქონდა, უცებ მეკითხება რა დედა ღმერთი ვინ არის. უამრავი ინფორმაცია მომაწვა თავში, მეგონა რომ არ გავჩუმდებოდი, იმდენს ვისაუბრებდი ღმერთსა და აღმოჩნდა, რომ ვერც ერთი სიტყვა ვერ მომნახე და გავჩუმდი. თემა დროებით გადავდე, მაგრამ ეხლა თქვენგან მინდა რომ მივიღო ძალიან ბევრი რჩევა დარიგება, რომ ჩემ შვილს სწორად ავუხსნა, ვინ არის ღმერთი, რა მნიშვნელობა აქვს მას. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ვეცდები ჩემო კარგო. მე თვითონაც მამა ვარ და რა თქმა უნდა ეხლა ეს მნიშვნელოვანია ძალიან ეს პრობლემა. მით უმეტეს რომ ბავშვობიდან იწყება საერთოდ ადამიანის სულიერი აღზრდა და ჩამოყალიბება სწორად. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ მიაწვდი ბავშვს ამ ყველაფერს. ბავშვი რა თქმა უნდა ეხლა ისე ვერ გაიგებს ღმერთის რაობას, როგორც ეს ზრდასრულ ადამიანს ესმის და შეუძლია რომ გაიაზროს, მაგრამ გარკვეულ დონეზე მაინც შეუძლია ბავშვსაც რომ მიხვდეს. იცით რა არის? ბავშვს ისეთი შინაგანი სისუფთავე აქვს, რომ ისინი სულ სხვანაირად ხვდებიან ამ ყველაფერს. ალბათ გაგიგიათ ხო ისეთი ფრთიანი გამოთქმა რო არის, ანუ ეს სინამდვილიდან აღებულია, რომ პატარა ბავშვს შეეკითხნენ, რომ ახლა თქვენ ხო ბავშვმა გკითხათ, ხო და ეს პირიქით არის, ბავშვს კითხეს, რომ ღმერთიო როგორიაო და ბავშვის პასუხი ესეთი იყო, რაღაც საოცარი და ბრძნული ძალიან, რომ ღმერთიო იმხელაო, რომ ასო სადა ქვეყანა ვერ იტევსო და თან ისეთი პატარაო, რომ ჩემს პატარა გულში წეტევაო რა და აი ხო ბავშვური პასუხია, მაგრამ აბსოლუტურად მართებული პასუხია, იმიტომ რომ ღმერთი მართლა ესეთია, ღმერთი არის მართლა უსაზღვრო და ღმერთში არის ყოველივე, იმიტომ რომ ღმერთმა შექმნა მთელი სამყარო და ღმერთს არაფერი არ შეუქმნია ესეთი, რაც მასში არ იყო, ხომ ასეა. ანუ ღვთის მიერ შექმნილია მთელი სამყარო და ღმერთი გარემოიცავს მთელს სამყაროს, მთელს მის მიერ შექმნილ ამ ჩვენთვის თვალუწვდენელ სამყაროს, მაგრამ ამავდროულად ღმერთი ისეთი თავმდაბალია, ჩვენთვის წარმოუდგენლად თავმდაბალი, რომ ის მართლა ადამიანის გულში ეტევა. ისეთი თავმდაბალი, ესეთი ღმერთი მთელი სისავსით არის, მიკროშიც და მაკროშიც, მიკროსამყაროშიც და მაკროსამყაროშიც. და ნახეთ იმ ბავშვმა როგორ გასცა ეს პასუხი და რატომ გასცა, იცით ესეთი პასუხი, ხა თქვენც რო გეკითხათ მე თქვენი შვილისთვის, აი შენ როგორ ფიქრობ, ვინ არის ღმერთი, შეიძლება მასაც რაღაცა მსგავსი ეპასუხებინა, იმიტომ რომ ბავშვებს აქვთ ეს შინაგანი სისუფთავე, როგორც თქვი, რომ მათ ინტუიციურად იციან, შინაგანად იციან, ვინ არის ღმერთი და რა არის ღმერთი. მათ იციან, ხა ისინი რა თქმა უნდა ვერ ჩამოგიყალიბებენ, როგორია ყოვლადწმინდა სამება, მამაძე და სულიწმინდა და წამს ვერ გეტყვიან ზეპირად, მაგრამ შინაგანი ცოდნით იციან, იმიტომ რომ სწორედ ეს შინაგანი სისუფთავე, ჯერ კიდევ ბავშვური შეურყვნელი სისუფთავე, რომელიც მათ გააჩნიათ დაბადებიდან, ხო, ცოდვით